მოგესალმებით შემოკარგებო თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ტრადიციულად შემოგთავაზებთ დღეს ტაროს პროგნოზს. დღის პროგნოზ. დღეს არის შაბათი დღე. ვნახოთაბა მთელი კვირა რას გეგმავდით. ალბათ ამბობდით შაბათი დღე მოვა და ამას გავაკეთებ. შაბათი დღე მოვა და დაველაპარაკები. შაბათი დღე მოვა და უნდა გაირკვეს ჩვენი სიტუაცია. ვნახოთაბა როგორ გაირკვევა თქვენი სიტუაცია. დღევანდელ დღეს ნახოთ. ჩემი პატარა ანგელოზის დასმა დამავიწყდა აქ სიმბოლურად. პრინციპში ეს სიმბოლურად, მაგრამ საერთოდ ჩვენი ფარველი ანგელოზი ყოველთვის ჩვენს გვერდით არიან. ჩვენი ინტუიცია. ჩვენი ინტუიცია ეს არის ჩვენი ფარველი ანგელოზი. და შორსხედვა. შორსხედვის უნარი. ნახოთ აბა ზოგადად დღევანდელი დღე როგორ გამოიყურება, როგორი იქნება თქვენთვის. რისთვის ემზადებოდით მთელი კვირის განმავლობაში? თქვენი ჩანაფიქრები, დღევანდელი დღის სიტუაციები რა გელოდებათ, რა მოიჩქარეს თქვენგან? საინტერესოა, ხო? რა მოიჩქარეს თქვენგან? ნახოთ აბა რა მოიჩქარეს თქვენგან. დიალოგი, ადამიანებთან ურთიერთობა, პარტნიორთან ურთიერთობა, მისი დამოკიდებულება. ნახოთ აბა ზოგადად შაბათი დღე როგორი იქნება. აბა მოემზადეთ სწრაფი პასუხისთვის ლენორმანისგან. ეს არის არგანი, რომელიც მიგანიშნებთ, რომ რაღაცა უნდა დაასრულოთ თქვენ ცხოვრებაში, როგორც აქამდე, მაგალითად, როგორ გითხრათ, რაც არის თქვენგან გასაშვები, უნდა გაუშვათ დროულად. სასწრაფოდ, გესმით, უნდა განთავისუფლდეთ. უნდა განთავისუფლოთ ის სივრცე. ეს იქნება პირადი საკითხები, ეს იქნება კარიერა, ბიზნესი, თუ ეს არის ჯანმრთელობის საკითხები. მოკლედ, ეს არის მოსაშორებელი, ეს პრობლემა. და ამას თქვენ თვითონ გააკეთებთ. მოდით ვნახოთ აბა რაშია საქმე. რაშია საქმე, რაში მდგომარეობს ეს პრობლემა? და შევხედოთ პირად საკითხებს, ჯანმრთელობას, კარიერას, ბიზნესს, ადამიანებთან ურთიერთობას, აბა ვნახოთ. პირველმა კარტმა მიგვანიშნა ამისგან, რომ უნდა მოიშოროთ თავიდან რაღაცა პრობლემა, რომელიც აქამდე გაწუხებდათ. ეს იქნება აბეზარ ადამიანთან ურთიერთობა, ადამიანთან, რომელიც გირთულებთ ცხოვრებას. ასეთ ადამიანთან უნდა დაასრულოთ ურთიერთობა, ხომ გესმით? აი ეს არგანი არის მაგისი ნიშანი, მაგისი გაფრთხილება. ან ჯანმრთელობის მიმართულებით, მაგალითად, უნდა განთავისუფლდეთ რაღაცა ავადმყოფობისაგან, სნეულებისაგან, უკვე დადგა დრო რაღაცისგან განთავისუფლდეთ და მიხედოთ საკუთარ ჯანმრთელობას. რაც შეეხება კარიერას და ბიზნესს, აქაც არის გადასახედი. თქვათ, ძველი მეთოდებით და ძველი პრინციპებით მუშაობა უკვე აღარ გადგებათ და უნდა მიხედოთ რაღაც ახალი რაღაც ელფერი შეძინოთ თქვენ საქმიანობას, გესმით? ეს ის არგანი სულაც არ არის საშიში და რაღაც ისეთი. ეს პირიქით გამაფრთხილებელია, რომ რაღაცა ახალი უნდა დაიწყოთ თქვენ ცხოვრებაში და ძველი უნდა გაუშვათ. ვნახოთ აბა პირადი ურთიერთობები. როგორი ინფორმაცია აქვს ტარო ლენორმანს? ამაში ვარ კი უმცროსი ლენორმანი, ვინაიდან ნახეთ როგორი პატარა და კოხტა, როგორი დასტა, ესეთი. ხო, და იღბლიანი არგანების კომბინაციას უფრო აი ამ დიდი ლენორმანისგან ვიღებ ხოლმე თქვენთვის. ულამაზესი დასტა, აი ესეთი. კარგით, ესე იგი პირადი საკითხები. შაბათი დღის პირადი ურთიერთობები, პირადი საკითხები, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დიალოგები, მოწესრიგება ურთიერთობის და ასე შემდეგ და შემდეგ. ნახოთ აბა როგორ ხედავს ორაკული. როგორ ხედავს შაბათი დღის პროგნოზს. შაბათი დღის პროგნოზი.
აი ნახეთ, აქ ჩანს ზურგის შექცევა თქვენი მხრიდან, ზურგის შექცევა თქვენ გადიხართ აი ამ ურთიერთობიდან. Გადიხართ ამ ურთიერთობიდან, რა ურთიერთობაც ჰქონდათ და რო იტყვენ აი მოგაბეზრად თავი აი ამ ურთიერთობა, მოგაბეზრად დაგღალათ თქვენი ფიქრები მიდის სულ იმ პიროვნებისკენ, დაგღალათ, ეს არის უპერსპექტივო ურთიერთობა, გესმით? უპერსპექტივო. თქვენ უარს ამბობთ ამ ურთიერთობაზე. Агар гиндат უკვე, агарц ის, თქვათ, იმისი დაპირებები, агарц არაფერი, თუმცა ისეთი არც არაფერი არ ყოფილა. Ай თქვენ წერტილს ვსვავთ. Წერტილს ვსვავთ ამ ურთიერთობაში. Дарчит ვიდეოს ბოლომდე, მე არ ვამბობ, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია. ზოგის ურთიერთობა ეხლა იწყება, ზოგის მთავრდება და თვითონ მიხვდებით, ვისაც ვიზედაც რეზონირდება და ვისთვისაც არის ეს ინფორმაცია. Შეიძლება რაღაც ისეთი სიტყვა და ისეთი რაღაც წამოვიდეს ამბავი და სიტუაცია, რომ იტყვით, რომ აი ჩემთან მიმართებაშია ეს და გაგიგვირდეთ, ხო? ხო. აი ესეთი სიტუაცია ახლა თქვენს პირად საკითხებში, თქვენს პირად ურთიერთობაში. მოკლედ და კონკრეტულად თქვენ გადიხართ ამ ურთიერთობიდან. ვნახოთ აბა ეს პიროვნება როგორ იდგა თქვენთან მიმართებაში, როგორ იდგა თქვენს მიმართებაში. მის მხრიდანაც ეს დასრულებულია, ჩემო კარგო. მისი მხრიდანაც დასრულებულია. ესე რომ არ ინერვიულოთ არაფერზე, ძალიან ისე გულგრილად გააკეთეთ. რაც გასაშვებია წარსულში, უნდა გაუშვათ. Შემდეგ ნახოთ აბა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. შაბათი დღეა, მაგრამ საქმე ხომ არის, ხო გრძელდება თქვენი საქმე შაბათ და კვირა ხომ არ წყდება, ხო? აბა ვნახოთ. შაბათ და კვირას მხოლოდ ვისვენებთ. ეს არის დასვენების დღეები. ჩვენი რუტინული ცხოვრებიდან ცოტა ხანს ვისვენებთ ეს ორი დღე, შაბათი, კვირა. ვნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს კარიერას, ბიზნეს, საქმიანობას, როგორ მიდის საქმე, აბა როგორ ხედავს? როგორ მიდის საქმე? შენივრად კარგად სტაბილურად თქვენ ხართ კმაყოფილი. ეს არის სტაბილური საქმე. ხართ კმაყოფილი აბსოლუტურად. თქვენი აი რო თქვენ ძირეული საქმიანობაა ეს, რომ საიდანაც ღებულობთ თქვენ შემოსავალს, კმაყოფილი ხართ ამ შემოსავლით და ეს არის სტაბილური. ეს იყო რაც შეეხება კარიერას, ბიზნესს და ფინანსებს. აბა ვნახოთ. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობაზე გადავიდეთ, აბა ვნახოთ. ჯანმრთელობის საკითხები, როგორ გრძნობთ თავს ახლა? კურნალობას გადიხართ თუ რაც არის, როგორ გრძნობთ თავს? რა შედეგს გამოიღებს ეს კურნალობა? ნახოთ აბა. მე საერთოდ ზოგადად კარხელზე ვშლი ყოველთვის. იმედია ახლაც კარგი ინფორმაცია ამოვა. ნახოთ აბა. თქვენი ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის პრობლემები, დანიშნული მკურნალობა რა შედეგს გამოიღებს? დანიშნული მკურნალობა რა შედეგს გამოიღებს? შენიერი, აი ხომ გეუნებით. გადასარევია. აი ესეთი კარგი კარდები ამოვიდა, თქვენი კმაყოფილება, სტაბილური ჯანმრთელობა, გამოჯანმრთელება, კიდევ რაღაცა პასუხსაც ელოდებით, რომ აი კარგი პასუხია, რაღაც შეიძლება ანალიზის პასუხი, ან კურნალობის პასუხი, რაღაცა დიაგნოზი, ან რაღაც ამდაგვარი. კარგია, ყველაფერი კარგია. კმაყოფილება ჩანს. აი ეს ერთმანეთზე უკეთესი. ეს სტაბილურობა. ესეც აი სტაბილური ჯანმრთელობა თქვენი. მოდით ახლა იცით რა მაინტერესებს, ახლა უცბად გამახსენდა რომ მასშტაბური ვაქცინაცია მიმდინარეობს, ხო, ქვეყანაში. მასშტაბური. უკვე რო იტყვენ ნებით მივდივართ ჩვენი ფეხით და ვიკეთებთ აცრას კორონავირუსთან დაკავშირებით.
იმდენად გლობალურია ეს თემა, რომ ნუ არ შეიძლება არ შევეხო თუნდაც აი აქ. მოდით ნახოთ, ვინც ელოდება ვაქცინაციას, ვინც ელოდება აცრას და უნდა მივიდეს და ღელავს და ნერვიულობს, ხო? და მეთანხმებით, რომ ყველა ღელავთ. როგორ იქნება, რა იქნება, როგორ ავიტანთ ვაქცინას? საკმაოდ რთული ვაქცინა, რამდენადაც ვებზვით რთულ დაავადებას. აბა ნახოთ, ვინც ახლა თქვენ აპირებთ ვაქცინირებას, აცრას და რო იტყვენ უგანგრჩებათ ფეხები, რომ უკანიხევთ, გეშინიათ, ნერვიულობთ, აი მათთვის. ნახოთ აბა როგორ წარიმართება ეს ვაქცინაცია თქვენს მიმართებაში, თქვენთან მიმართებაში. უმეტეს შემთხვევაში პოზიტიურად მიმდინარეობს, უმეტეს შემთხვევაში გართულებების გარეშე მიმდინარეობს და ვნახოთ აბა რა პასუხი აქვს კონკრეტულად თქვენთვის ახლა, ვინც მიყურებთ. ეს ხომ არხზე არის უკვე 4000 გამომწერი ადამიანი და ვერ შეკვირდებით, ვერ მოგცემთ იმედს და გარანტიას, რომ ეს პასუხი ყველაზე რეზონირდება, არა მარტო ეს პასუხი, საერთოდ ზოგადად ეს გაშლა, ეს ხომ საზოგადო გაშლაა, ხო? ეს ხომ არ არის პერსონალურად არის გაშლა. ვნახოთ აბა როგორი პასუხი აქვს თქვენთვის, ვინც ახლა მიყურებთ. ვაქცინაცია როგორ ჩაივლის თქვენთან მიმართებაში? Ну, ვაქცელებ ჯანმრთელობის თემას. ვაქცინაცია როგორ გაივლის თქვენთან მიმართებაში? ვწყვეტ ჩეხვას და ვნახოთ აბა როგორ ჩაივლის. შენიrat, აი ნახეთ, ზე ენერგია, ზის ენერგია, სამყარო, სრულიად სამყარო გფარველობთ, სრულიად სამყარო. თქვენს მხარესა. აბა ვნახოთ, ზოგადად გავშალოთ ახლა. ეს იყო სტრაფი პასუხი. აბა ვნახოთ. მცირე რაღაც თანხლები, შეგრძნებები იქნება, მაგრამ ზოგადად მშვენიერი კარგი ინფორმაცია, მშვენიერი კარგი ინფორმაცია და აი რო იტყვიან აი ეს ვაქცინაცია, ეს აცრა, რაღაც სიმშვიდეს მოგვრით, სიმშვიდეს, რომ დასრულდება აი ეს შიში, რაღაც გარკვეულწილად აი შიში, რომ ვაიმე არ დამემართოს ვირუსი. აი სწორედ აი ასეთი პასუხია. აი ნახეთ. დასტაბილურობა ხდება თქვენი შეგრძნებების, თქვენი ფსიქოლოგიური მდგომარეობის კორონავირუსთან დაკავშირებით დასტაბილურდება. და დაისმევა წერტილი თქვენს შიშებს და იქნებით დაცული. შენივრად კარგად. შენივრად კარგად იქნებით დაცული, ჩემო კარგო. აი ესეთი იყო რაც შეეხება ვაქცინაციის ამბებს. თუ როგორი მოქმედებს აცრა თქვენზე, კონკრეტულად თქვენზე. და ახლა დაგვრჩა ერთი შეკითხვა. შაბათი დღეა, ხო? შაბათი დღეა. და ურთიერთგაგება ადამიანებთან და პირიქით ადამიანების ურთიერთგაგება თქვენს მიმართ. ნახოთ აბა როგორ უგებთ ადამიანებს და როგორ გაგიგებენ თქვენ, თუნდაც ოჯახის წევრები. თუნდაც შეყვარებული. ნახოთ აბა ურთიერთგაგება როგორი იქნება დღევანდელ დღეს. ნახოთ აბა. დღევანდელ დღეს როგორი იქნება ურთიერთგაგება? შაბათი დღეა. შაბათი დღეა. როგორც გითხარით, როგორც თავიდან, აი ეს სად იყო? აი ეს რომ ამოვიდა გამაფრთხილებელი, სულ თავიდან გამაფრთხილებელი არკანი ხომ ამოვიდა ვიდეოს დასაწყისში. იგივე ამოდის ეს, აი აქ ზუსტად იგივე არკანი ამოვიდა და ეს კიდევ ერთხელ
გაფრთხილებთ და გეუბნებათ, რომ გადააფასოთ ურთიერთობები. გადააფასოთ ურთიერთობები და ვინც არის გასაშვები თქვენი ცხოვრებიდან გაუშვით დროულად, რომ ნერვები არ მოგიშალოთ და აღარ გააგრძელოს თქვენი ნერვების მოშლა და ასე ვთქვათ, აი ძვირფასი დროის და ძვირფასი პერიოდის გამოჭმა თქვენი ცხოვრებიდან. ხომ გესმით? ცხოვრება გრძელდება წინ. თუ ეხლა მამაკაცი მიყურებთ, ქალებიც ბევრნი არიან და შეგიძლიათ არჩევანი გააკეთოთ ქალებზე, სხვა ქალზე, უკეთეს ქალზე და თუ ეხლა ქალბატონები მიყურებთ, რა თქმა უნდა, თქვენც ასევე საშუალება გეძლევათ, რომ უკეთესი არჩევანი გააკეთოთ სხვაზე, უკეთესი არჩევანი და თქვენ იტყვით, რომ რა ბედნიერება, რომ წერტილი დავუსვი ამ ადამიანს და ჩემი ცხოვრებიდან გავუშვი. აი ესეთი შეგრძნება გექნებათ და რაც თქვენ უნდა გააკეთოთ, ხო, იმას სხვა ვერავინ ვერ გააკეთებს. ეს უნდა გააკეთოთ თქვენ. უნდა გაწმინდოთ. აი რაღაცა სივრცე, რასაც ეხება აი ეს. რაღაცა მომაბეზრებელი, რაც წლების მანძილზე თუ თვეების მანძილზე თქვენ გიჭამთ ნერვებს, გულს, ემოციებს, ხო? დადგა დრო, რომ ეს უნდა გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ხომ გესმით? აი ეს არის ამისი მაუწყებელი წმენდის პერიოდია თქვენ ცხოვრებაში, ურთიერთობებში. ურთიერთობებში წმენდის პერიოდი. უნდა გაწმინდოთ ის სივრცე იმ ადამიანებისგან, ვინც აქამდე ნერვებს გიშლიდათ. ხომ ხვდებით? დანარჩენი და თქვენ იქნებით კმაყოფილი. თქვენ დარჩებით კმაყოფილი. აი ყველაფერი ამისგან. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი დღის პროგნოზი. დღეს არის შაბათი დღე. შაბათი დღე. და როგორც მივხვდით, ეხლა შეჯამება რომ მოვახდინოთ მთელი დღის, შაბათი დღის, დღევანდელი დღე არის წმენდის დღე. დიდი შაბათობა, მოდით ასე შევარქვათ, დიდი შაბათობა. აი რაღაც ზოგადად ეს დაკავშირებულია ხოლმე შაბათი რაღაცა წმენდასთან, ხო? და მართლაც აი ესეთი რაღაცა მოვიდა, მაგრამ ეს წმენდა დაკავშირებული იქნება თქვენს ცხოვრებასთან, ურთიერთობებთან. ხომ ხვდებით? ურთიერთობებთან. რაც არ უნდა მტკივნეული იყოს, ეს წმენდა თქვენ მაინც უნდა მოახდინოთ, ადრე თუ გვიან. ადრე თუ გვიან მაინც მოხდება ეს წმენდა. გესმით? და რაც უფრო ადრე უკეთესია თქვენთვის. განთავისუფლდებით. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ტაროს ინფორმაცია, ტაროს პროგნოზი თქვენთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერი დღე, ბედნიერი შაბათი დღე, კარგი დასვენება, ემოციური დასვენება, ემოციურად, სრულყოფილად, სულიერად დასვენება. გისურვოთ და რა ვიცი კიდევ რა. და შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა. შეგახსენებთ ჩემს ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში შეგიძლიათ დამიმესიჯოთ, მომწეროთ, დამირეკოთ. ვიდეოს ქვემოთ არის Facebook-ი, ჩვენი გვერდი ტაროს ოთახი. და მე გავშირდით, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ თქვენთვის პერსონალურად ტარო. პერსონალურად, სადაც შეგიძლიათ დაასვათ უშუალოდ, ინდივიდუალურად თქვენი შეკითხვები. რა შეკითხვაც მოგივათ თავში. რაზედაც გინდათ რომ პასუხი გაიგოთ. და მიიღეთ ინფორმაცია. გაიგეთ ინფორმაცია, რაც უნდა იცოდეთ და არ იცით. შეიარაღდეთ ამ ინფორმაციით და გამოგადგებათ ცხოვრებაში. ჩვენ ტარო ასე გვეხმარება. ასე რომ გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას, წარმატებას და ღვთის მფარველობას. ბედნიერი შაბათი დღე ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.